Patriot Alliance რუს კოლეგებთან შეხვედრებს სექტემბრიდან ყოველთვიურად გამართავს. ამის შესახებ დღეს პარლამენტში პრესკონფერენციაზე ფრაქციის წევრებმა ისაუბრეს. მოსკოვში ვიზიტის შეჯამებისას ოპოზიციის წარმომადგენლებმა აღნიშნეს, რომ საჭიროა რაც შეიძლება მეტი ფორმატი დიალოგისთვის. საზოგადოებრივ შეკითხვას, რა კონკრეტული შედეგი ექნება მსგავს შეხვედრებს, პატრიოტები პასუხობენ, რომ უკვე არსებობს დასტური გარკვეულ ჰუმანიტარულ საკითხებში თანამშრომლობასთან დაკავშირებით. როდის აპირებენ რუსი დეპუტატები ქართველი კოლეგების მოწვევით საქართველოში ჩამოსვლას, Patriot Alliance ამასთან დაკავშირებით ჯერ ინფორმაცია არ აქვს. შევეცდებით პირველ რიგში სოხუმში მინდა ჩასვლა მე, ცხინვალში მინდა ჩასვლა. და ამას ვიწყებ საფლაების მონახულებით. რასაკითხში სრული მხარდაჭერა მივიღე. რასაკვირველია, ვიზიტით უნდა განახორციელონ აქ თბილისში და ჩვენ ცხადია იქ. პერიოდულად და სისტემატურად ვიგეთ. შევეცდებით პირველ რიგში ჩვენი კოლეგების დარწმუნებას იმაში, რომ ეს აუცილებელია და დიალოგში ყველა ფრაქცია უნდა იყოს წარმოდგენილი. რაც შეეხება შედეგებს, არ ვიცით. აი პირდაპირ გეუბნებით, რომ არ ვიცით. ჩვენ ველოდებით, რომ რაღაც პოზიტიური ძვრა იქნება, მაგრამ არ ვიცით, ვერ გეტყვით, არც იმის ილუზია გვაქვს, რომ რაღაც შეიცვლება და შეიცვლება უახლოეს პერიოდში, მაგრამ ეს ნაბიჯი გადასადგმელი იყო, ჩვენ გადავდით ეს ნაბიჯი, ეხლა დაველოდოთ, ოდნავ რამე თუ შეიცვალა ჩვენი აი ამ გადადგმული ნაბიჯი, ეს ხო იმის მანიშნებელიც იქნება, თუ ხელისუფლება გააკეთებს რაღაც ნაბიჯს გადადგმას, უფრო მეტი შეიცვლება უკეთესობისკენ.